I've come here for a workshop by Georgian theatre. We learn about new techniques about the theatre and we don't know about this. We also got to know about why actors should be relaxed on the stage. მოგესალმებით, ჩვენი NGO CDPF მერვე ტური ინდოეთში, ინდოეთის საქართველო კულტურული ინტეგრაციას გზაზე. ეხლა აქ ვართ თავისუფალი თეატრთან ერთად, გოა კალა აკადემიასთან ერთად აღვნიშნავს მსოფლიოს თეატრის დღე. პირველი დღე, დღეს დილას ჩვენ აქ ჩავატარებთ ვორქშოპი. ქართული მსახიობებმა ასწავლა ინდოელებს. ძალიან საინტერესო იყო, რამდენიმე სტუდენტებმა მიიღო მონაწილეობა და ბევრი ესეთი კარგი ტექნიკები ისწავლეს. ვორქშოპის შემდეგ ვაჩვენებთ ფილმი, რომელი ქართული ფილმია, გადაღებულია გოაში, ბატონო ვარსიმაშვილი იყო რეჟისორი ამ ფილმის და ეს ფილმის აჩვენა, რომელი ძალიან მოეწონა მაყურებელს, იმიტომ ნახა თავისი ქალაქი, თავისი შტატი უცხო ფილმში. დიდი მადლობა კალა აკადემია გოას, რომ იმასთან ერთად ჩავატარეთ ჩვენ დღევანდელი დღე და ეს ვორქშოპი და ფილმის ჩვენება ამათ შენობაში და მადლობა თავისუფალი თეატრს და ბატონო ავთო ვარსიმაშვილს. არა.